დღეს დამიანეს ავიყვან 1000 თასზე. გამარჯობა მეგობრებო, დაგმარჯობთ მორიგი Brawl Stars ვიდეოთი და დაგებრუნდით 1000 თასზე აყვანის ვიდეოთი. 1000 თასზე მეგობრებო, დღეს ავიყვან დამიანეს და რა ხდება ეხა დღეს? როგორც იცით, გამოვიდა ახალი ევენთი, ახალი Brawl Pass-ი და <coughs> ახალი ყველაფერი, რა კარგი. მოკლედ ეხლა მოდი უცბად გეტყვით მეგობრებო, რა ხდება ამ ევენთში და რაღაცა და მერე უცბად გადავალთ თამაშზე. მოკლედ ამ ევენთში მეგობრებო, როგორც კი შეხვალთ, დაგვხვდებათ აი ესეთი, ესე რომ ვთქვათ, სკინები არის, მაგრამ ანუ თან არ არის, ესე რომ ვთქვათ. სკინები აქეთ არის. აი ესენი არის სკინები, აი მეების დაგდება შეიძლება, აი იმ კოლეტის და სპაიკის აღება შეგეძლიათ მხოლოდ და მხოლოდ Brawl Pass-იდან. აი ეს ფინქსის სკინი მეგობრებო, რომ აიღოთ, მოკლედ, უნდა გახსნათ აი ესენი, აი ეს ნოვა დროპები. ამ ნოვა დროპებს რო გახსნით, უნდა რა, დაგიგდებთ ან სპაიკის ფაუერებს, ან ბის ფაუერებს, ან ემბერის ფაუერებს, ან კიდე ჯუჯუს ფაუერებს. ამ ფაუერებით მეგობრებო, შემდეგ აკლდება ფინქსის ბოს აი ამას HP 3652 რო აქვს, უკვე მე 3271-ზე ჩამოვიყვანე და ნელ-ნელა ვაკლებ. ხო და რაც უფრო მეტს გახსნით, უკეთესია და უფრო მალე აიღებთ ამ ულამაზესი ფინქსის სკინს. ეხლა უკვე მოდით გადავიდეთ ჩვენს პირველ თამაშზე და ავიყვანოთ ჩვენი დამიანე 1000 თასზე. წავედით. გადმოვედით მეგობრებო ჩვენს პირველ მატჩზე და იმედია მოვიგებთ და მალე ავიყვანთ ჩვენ დამიანეს 1000 თასზე. 4 win streak-ი გვაქვს, ამიტომაც არ გაგვიჭირდება ორი თამაში რომ მოვიგოთ. ძალიან მალე ავიყვანთ. ძალიან მალე რა, ეგრევე ავიყვანთ ორი თამაში რომ მოვიგოთ. ნიკა თამაშობს ლუმით მეგობრებო, ვახ, ამხელა გამარტყი ჩარლი. ნიკა თამაშობს ლუმით მეგობრებო, ლუმის ქაჩავს, მე კიდე დამიანეს. კარგი, აქეთ გაანადგურა ნიკამ ბაირონი, რაც კარგია, ეს პოზიცია უკვე რომ დავიკავოთ, იდეალური იქნებოდა. აქეთ ჩარლი ძალიან აქტიურობს და მოდი გავანებო თავი ბრო. მაპატიეთ მეგობრებო, ისევ გაციებული ვარ, ვერ გამოვჯანმრთელდი კიდე და შესრულდი სხვებს თუ გაიგებთ, ისევ არ შეიმჩნიოთ. აქეთ ბარლი გვრაშავს და მაგან კი არ იცის ეხლა სუპერს რომ ავსებინებს ნელ-ნელა და თავს რო გავუხევ. ეგ არის ჩვენ აქეთ ამას გავურაშავთ, ესე, ეგ არის ვაიმე, ვაიმე. ეგ არის მოვკვდი. ვაიმე, ვაიმე. არა ბიჭო, როგორ წავა ბიჭ. აუ ძალიან ნუბი ვარ. გადმოვილაცოთ მეგობრებო ჩვენ შემდეგ თამაშზე და იმედია ბოდიშით ამას მაინც მოვიგებთ, იმედია. არ დაგავიწყდეთ მეგობრებო ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა და უდიდესი მადლობა მინდა მოგიხადოთ, რომ როდესაც დავბრუნდი YouTube-ზე, მაგ ვიდეოს უკვე აქვს 20 და რაღაც ლაიქი და უკვე ვართ 324 გამომწერზე, 18 გამომწერი თუ 20 გამომწერი მოვიბადეთ ორ დღეში, რისთვისაც უღრმესი მადლობას გიხდით ყველა თითოეულ თქვენგანს. კარგი, მოდი უკვე ფრთხილად ვიყოთ აქეთ რო არის რიტა. ვაიმე! არა ბიჭო, არა ბიჭო. არა, შემთხვევით მოკვდით ხო, გადახტომა მინდოდა და გავიჭედე საერთოდ. ვა, ვერ ვიგებთ რაღაც. გადმოვიდეთ მეგობრებო ჩვენს შემდეგ თამაშში. და უკვე რაღაცა ხდება, იმიტომ რომ 20 თამაში გადამულად მოგებული მქონდა და ვიდეოში ერთ თამაშს ვერ ვიგებთ. რაღაცა ხდება. მალი ვარ. აქეთ კენჯის რა უნდა არ ვიცი. რა ვიცი, საღოლ, საღოლ! ოდო, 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 ოდო. მარტო არის კენჯი, სადღაც ზევით არის. ვახ. აქ ხო არ არის. ვა. შენია, საღოლ, აა. ესეც ასე მეგობრებო მოვიგეთ უკვე ძლივ-ძლივობით პირველი თამაში და სულ რაღაც 19 თასი გაგვაკლია და ჩვენი დამიანე 1000 თასზე აბა. გადმოვილაცოთ მეგობრებო უკვე ჩვენს შემდეგ თამაშზე და მოკლედ ოიმე კარგი მოხვდა ენანის. ერთიც გამარტყი, მოდი ძმა, მოდი, ერთი გამარტყი. ვა, ეგ არა ბრო. ეგ არის ედგარი მოკვდა. და შეიძლება მეც მოკვდე? არა. საღოლ, კარგად აქეთ დაბლა კორნელიუსი მოკლა. ნიკა, ვახ, ჩემი. ვაი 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 ვაი. აი ცოტა ფრთხილად ახლა. ძალიან ბევრნი გაეძრენ უკვე. მოდი. აგერ დაბლა დაბლა ერიკა დაბლა. ჯანეტი და ვიღაცაა. კორდელიუსი. აჰა. შეიძლება ეგ გაჩნდეს სადღაც. ვაიმე! ეგ არის ვულკანი. ეგ არის. აა ნანი და ის არიან ედგარი ისევ. ზევით არიან უეჭველი კიდე. აი ესე გავაკეთოთ. ეგრე, ეგრე, ესე ავხდეთ კიდე. აბა რა. პირველი ადგილი ისე უკვე მარტივად მოვიგეთ ეს თამაშიც და უკვე 6 თასი გაგვაკლია და 1000 თასი გაიწურება. გადმოვილასვათ მეგობრებო, იმედი მაქვს ჩვენ საბოლოო მეჩზე და უკვე მოდი დავიწყოთ. ეხლა. საღულ მოვკლავ მაგას. აა ვერ არა მოვკლავ. აუ რა ვაპამპულავეთ იმენა ისევ. მაგრამ მაინც მოკლა ხედავ. ტოპ 4-ში ვართ უკვე, მაგრამ ძალიან ფრთხილად, იმიტომ რომ ემზი ეხა. საულ? არ გინდა არა, სუპერი არ დაახარჯო ჯერ. საულ, საულ, კარგია, ავიღებ, ავიღებ. ვაიმე! სულ, აქეთ ამოდი, აქეთ ამოდი. პროსტა კორდელიუსს სუპერი აქვს. კარგია, კარგია, ერთ-ერთი მაგათ გათრიდი რომ მოკლან, მაგარი გვჭირდება ეგ. პერლი გავანადგურეთ. 14-იანები ხართ შენ რა შენ? აა, ჩვენ გვრაშავთ? აი, პროსტა თქვენი აი აა, კოროჩე რა. გვერდზე უდგარან ბიჭო და ჩვენ გვრაშავენ. კარგი, არა უშავ რა. 4000 ღა გვაკლია და უკვე მაინც ავიყვანთ 1000 თასზე. გადმოვედით მეგობრებო ჩვენს შემდეგ თამაშზე და ბოტები მე მგონი ბოტები არიან ცოტათი მაინც. აი სუპერი ავავსო და ესე მაგის ტყვები უნდა მოვირტყა მე. მოდი, მოდი გვესროლე ბრო. ესე. ედავ. კარგი. ესეთ ესე ტიკი გავანადგურეთ. ეხლა უნდა გავანადგურონ ის მორტისი. ეგ არის, let's go, უკვე 1000 თასია ჩვენი დამიანე. პროსტა ეხა აქ მოგება გვინდა. კარგია ეს დასტანა. და ოხ შეგვიძლია ვაიმე შემეძლო ბიჭო. მაგრამ არა უშავ უკვე დამიანე 1000 თასზე გაწურულია. უკვე ტიტულიც ავიღეთ, იდეალური და დატრიალეს ეხა ჩვენი დამიანე. ესეც ასე და უკვე ავიდა დამიანე პრესტიჟ ერთზეც უკვე 54 პრესტიჟია, რაც ძალიან კარგია. მშვიდობით ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე, ნახვამდის.